საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს მორიკლევა საქვეყნებს თუ როგორ მუშაობს საქართველოსი ჯანმრთელობის დაზღვევის სექტორი. სახელმწიფო დაზღვევის მიმდინარე და ადრინდელი პროგრამების ეფექტიანობა სექტორში არსებული ვითარება და ადეკვატური ჯანდაცვის ხელმისაწვდომობა. კვლევის შედეგად სექტორში არსებული პრობლემები გამოვლინდა სამედიცინო მომსახურების ხარისხის უზრუნველყოფისა და მონიტორინგის სისტემის არსებობა. სადაზღვევო კომპანიების მიერ მართული სამედიცინო კლინიკები და შეუსაბამო სადაზღვევო პოლისები. საერთაშორისო გამჭვირვალობაში ამბობენ რომ სადაზღვევო კომპანია ალფა ბენეფიციარებს წამლების მართვის სასურველ აფთიაქში ყიდვის უფლებას უზღუდავს. ამ პრობლემების გადასაწრელად ორგანიზაცია სახელმწიფოს სადაზღვევო პოლიტიკის კორექტირებას და ბენეფიციარებისთვის ნებაყოფლობითი დაზღვევის პროგრამის ამოქმედებას ურჩევს. ჩვენ ხედავთ, რომ არ არსებობს ეფექტური მექანიზმები იმისთვის, რომ გაკონტროლდეს რამდენად მაღალ ხარისხიან სერვისს მიიღებენ ეს ადამიანები. გარდა ამისა, ჩვენ ეს ადამიანები ასევე ამ ადამიანებს ასევე არ ექნებათ საშუალება იმისა, რომ არჩიონ ის ჰოსპიტალი, სადაც ისინი უნდა მივიდნენ და სადაც მათ შეიძლება მიიღონ გარკვეული სერვისი. ერთ-ერთი პოზი ესეთი სერიოზული დარღვევა, რაც გამოავლინა ჩვენ მოკლევამ, იყო ის, რომ ავერსი შვილობილი კომპანია ალფა უზღუდავს სახელმწიფო დაზღვევის ბენეფიციარებს უფლებას წამალი იყიდონ სხვათ იმ აფთიაქში, სადაც მათ სურთ. მთავრობის დადგენილება უზრუნველყოფს ამ უფლებას. მართლა ძალიან საინტერესოა ის შედეგი, რომ მოსახლეობა და უმწეო მოსახლეობაც კი მზად არის გაიღოს რაღაცა თანხები დამატებით და დაამატოს სადაზღვევო მომსახურება, სახელმწიფო პროგრამების მომსახურებას. ეს მართლა ძალიან საინტერესო ამბავია და ჩვენ გვქონდა სხვადასხვა მონაცემები ამის შესახებ და ძალიან კარგია, რომ ესეთ კვლევაშიც ეს გამოვლინდა.